კაი რამ. მერე წავიდა და პატრული გამომიძახა 200 ლარი პატრულზე გადამახდა აქ ხო ქურჩი გაქვს ქალი რო სხვა არ რომელი? ქურჩი ქალი რო გაქვს. ახალგაზრდა რო არის. ის რამდენი ხანია თუ ის არის დასვდებაზე რომ მუშაობ. იცი რამდენი ხანია. ერთმანეთს ყავს? ეგ უკვე რამდენი ხანია. ხო არ დგას სათნავად? კი. ესე დაბრიდე მგელი ხო? მარა უკენ. სადა ბრანაწლავში მიარტყი, მოარტყი ეგრევე? პირდაპირ ჯერ ბრანაწლავში და მერე იმაში მოხვდა იმაში. ბრანაწლავი მოუხეთქი. რა ქვია ის რო არის? ნაღველა, ნაღველა. ნაღველაში. აა ნაღველა უბედურობა. მაგარი მიზანი ქონებია. ნაღველაში როგორ გა? პირდაპირ ისა მქონდა ის კისტის ისე ის წვეტიანი იყო. იმან ვეღარ ითმინა, ვეღარ ითმინა და მაგ დროს თუ მამალია ხო უნდა ესროლო კისირკობი ყერებს. ეგრევე შეიფუცხლება დაბლა. მაინც მოხვდა. მოკალი მაინც არა? მაინც მოხვდა ისეთი იყო. მერე გუშინ წავედი იმაზე, რა ქვია, სანადიროდ იქა, რა ქვია, სად წავედი? იმაზე საგურამოსკენ ხო არ დადიხარ ხოლმე? იმაზე, რა ქვია, მცხეთისკენა. ბიჭო, მოდის დათვი. გაიგე? დათვი მოდის, მზივარ იქა, რა ქვია, ქვაზე რა, წყაროსთან. ხო. ეს დათვი მოდის, უნდა იმას მიქნას, რა ქვია, უნდა მიკბინოს რა, მერჩოდეს. ავდეგი თურმე და ეს თოფი თუ მე დატენილი მაქვს. არ იცი. არ ვიცი. ნასვამი გახეთქილი მთვრალი ვზივარ. აი იცი რა გეცკა. რო ამოვიღე ეს თოფი, ეს გახეთქილი მთვრალი ვზივარ თურმე და ეს დათვი უკან მომსდევს. წელის უკან თურმე. მამალი იყო თუ დედალი რომელი? მამალი კაცო. რო დაეჭირეს იო რა. ავდექი თურმე შევტრიალდი თურმე რა, ერთ საათ ნახევარი არ იყო გასული, შევტრიალდი. მეთქი მოკლა ამ დათვს მეთქი და ერთი 500 ლარი მექნება მეთქი და ბიჭო ამ დათვმა რა გამიკეთა არ ვიცი? იმანაც იარაღი ხო არ მოიგო? იმანაც თურმე დანა ქონია თურმე. ზედა მოტყუის, ზედა? იმ დათვსა კაცო. დათვსა ქონია იარაღი. დიდი იარაღი ქონდა? რო გამოართვი ამ დათვსა ბიჭო და თურმე ეს დათვი მიჭერს, კბენაზე დამიჭერს. უნდა ჩამავლო. უნდა ჩამავლოს რა. მეთქი ეხლა ამ დათვს მოუტყნავ კარგი სტრახსა მეთქი რა. დანახვა შენ არ ქონდა უკვე. ავდექი თუ მე რა გავუკეთე? ავდექი და ამ დათვსა რო ჩავარტყე ეს ისა რა ქვია. ეს ისა რა ქვია? კონდახი? დანა რო ჩავარტყე რა კონდახი. ხანჯალი. ხანჯალი. ამ დათვმა დაიწყო ღუმელი. ო, სერიოზულადაა უკვე საქმე. მეთქი ეხლა ეს დათვი მომერევა. არ მომერია, ავდექი კიდე ბრახვანი კიდე ჩავარტყე ხმალი. უნდა მოკეთო. ბიჭო რა გამიღმუილა. თურმე ამად გავიწევ და პირდაპირ აი იმაზე არ უნდა დაეტყა იმაზე. თვალებთან. არა ბოქსიორი რო იყავი ისუსტრე. რა, უნდა ჩაერტყა თვალებთანა და მეთქი ეხლა ვზიო. ეს დათვი კი არა ყოფილა მეთქი, ეს ყოფილა რაც ყოფილა მეთქი და მერე ბიჭებმა გამაშველეს რომ გეხვეწები ეს დათვი არ მოკლაო რა. ჩვენიანიაო? ჩვენიანი არის და არ მოკლაო რა. მე გამომეკიდა მანკოდაზე დედალი დათვი. როგორ მანკოდაზე? მანკოდაზე ვიყავი ასული, მაგრამ ჯვარი წამიიზერდა. ხო. მომდევსა და ორი ხე იყო ასე რა ამაში და დავძვერი და დათვი ხო მომდევდა, დაეკვეთა ჭიდა. შემოვჭირა და მოვჭყანე და წავედი. ვა არც ვერ გეკბინა მაინც. საიდანა ვერ აწიალებდა თავსა და. ო. პროსტო ხატს მისვამს და ყერებს. შენ არ გაგიმართლა, მამალი შეგვხვედრია. შენ მამალი შემ. მე მამალი შემხვდა და იმიტომ ვეღარ გამიმართლა. მე გადავსვი წუმწამდი ეგრევე რა. დავუმჯე და იქ. არა და თურმე იძახიან თურმე დათვი ყოფილაო ყველაზე მეტი მაგარი საწნავი. არა, ყველაზე მეტი მაგარი მტერი. იმანაც თუ კაცი დაეჭირა ტყნავს ის. უიმე, აი ბუნაგში რო შეიყვანოს, ბუნაგში რო შეიყვანოს, მოკლავს რა ეგრევე ეს დათვი. მგელი ვერა. გელს ვერაფერს ვერ უზამ. გელის პირში შევეცი, მაგ ჩაფლახია. გელი იცი რას გიზამს? დაგინდობს, გაიგე? აი ცხენის გვერდზე დაგინდობს. მაგრამ მოკვლით მოკლა. მაგრამ დათვი დედაზე მოტყმულია რა. დათვი. დედაზე ადრეა მოტყმული. უიმე იცი რა მაგარი რამეა ეგ, ა? თან ყოველ წამს იმას გიშვება. გიღრეს ის იმისავით რა ქვია, გველი წიწილივით გიღრეს. ო, უბედური, დედამოტყმული, უბედური. დათვი არის მაგაზე ყველაზე მეტი არის დათვი აპასინი ყველაზე მეტი. აა, კაი. აი ლომი რო ვთქვა სიმართლე, ლომი. ლომს ვერ მოერევ. შემხედრია ლომი? ვერა ბიჭო, ვერ მოერევ. ის უფრო იღრინება. მაგრამ ყველაზე მეტი ეგა ყოფილა თურმე ისა რა ქვია. დათვი ყველაზე მეტი არის აპასინი, ყველაზე მეტი შემოტენილი. ერთი რო დათვსა რამე რომ აი მაგალითად, ერთს რო დათვსა რამე რომ მაგალითად აი რო უხრა ხო?